რას გრძნობს ის შენს მიმართ? ის არის ვნებით დამუხტული, გულში ცეცხლი უკიდია, მაგრამ პარალელურად განსაკუთრებული შფოთვა აქვს და შიში. თითქოს ერთი მხრივ აძლევს ამ ენერგიას, თავის ინიციატივას, თავის ვნებებს, გზას რო გამოხეთქოს, გამოაჩინოს, მოიტანოს შენამდე და მეორეს მხრივ ტანჯავს შიში, რომ რაიმე ცუდი არ მოხდეს, ეჭვი აქვს საკუთარი თავის ან თქვენი. ცდილობს, რომ კონტროლი გაუწიოს ამ ვნებებს, შეიკავოს თავი. თავისი ნაბიჯები აკონტროლოს, ეს სიყვარული აკონტროლოს თავად. თუ გაინტერესებთ, რას იზამს, შეძლებს თუ არა ამ კონტროლს, თუ გამოექცევა თავისი ვნებები და მოვა შენთან აფეთქებული. მომწერეთ და ვნახავ.